პოლიციის კანონიერ მოთხოვნას დავემორჩილ, თუმცა ნორმალურ პარკებში ეს არ იყო, ხელის დარტყმები და იმით არ იყო, საჭირო ნორმალურად რომ მოგწოდეს, ნორმალურად გადმოვედი და პირველი ამათქმედება იყო არანორმალური. ხმები და იმით წამოსვლა რა. ეს იყო მეტი არაფერი. ახლა გაიხსენ. დავიჭით. მოკაცრა დავით აქეთაცა. ვიდი. რა მოხდა რა. რა ვიდიქით ისავალმა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, სადაც შეკრებილნი არიან პატრიოტთა ალიანსის წევრები და პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები. მათ საპროტესტო აქცია გამართეს იმის გასაპროტესტებლად, რაც მოხდა 10 სექტემბერს ირმაინაშვილსა და დევიდ კრამერს შორის. რამდენიმე წუთის წინ ადგილი ჰქონდა მცირე ინციდენტსაც. პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა და აქციის მონაწილეებმა გზის გადაკეტვა სცადეს, თუმცა მათ პოლიციამ ამის უფლება და საშუალება არ მისცა. ადგილი ჰქონდა მცირე შელაპარაკებას. ახლა პატრიოტთა ალიანსის მიერ ორგანიზებული აქციის მონაწილეები საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობაში შესვლას ცდილობენ. თუმცა როგორც ხედავთ, მათ არ აძლევს დაცვა შენობაში შესვლის საშუალებას. შეიძლება მოთხოვნები შე. უბრალოდ ვარ ძალიან შეურაცხყოფილები როგორც საქართველოს მოქალაქეები. ამჟამად არ ვაძლევ რა ამას პოლიტიკურ შეფასებას. უბრალოდ როგორც საქართველოს მოქალაქე ერთ-ერთი ვარ შეურაცხყოფილი, ისე როგორც ჩემი ოჯახის წევრები და ისე როგორც უამრავი საქართველოს მოქალაქე და ჩვენს მიერ დაქირავებული პირველი დიპლომატიდან ვითხოვთ შესაბამის რეაქციას, რეაგირებას, ან საერთოდ პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ გვინდა ახლა შევიდეთ საშტო ბიუროსთან, დაურეკოთ შესაბამისად თანაშემწეს მინისტრის და ვთხოვოთ რომ მიიღოს ახალგაზრდები. მეც რა ვარ უბრალოდ. აი ახალგაზრდები არიან, სტუდენტები არიან, თითქმის წარმოდგენილი სხვადასხვა იმების რა, სასწავლო დაწესებულებების. რატომ არ შეუძლია მინისტრს ან რომელიმე ჩინოვნიკს შეხვდეს ამ სტუდენტებს და ამ თემასთან დაკავშირებით გაესაუბროს რა? ჩაკეტილია სივრცე ხელისუფლების სახელმწიფოს? ჩაკეტილი სივრცეა საქართველოს ხელისუფლება? თუ ღია უნდა იყოს ნებისმიერი მოქალაქისათვის? ნუ რა ბეჭდები, თქვენ ეცდებით მაინც შეხვდეს? ეცდები, აბა და დავაკაკნებ. უთხარით რა, ჩვენ გვინდა შესვლა და შეხვდება. მინისტრო, ნუ იმავლებით, ნუ იმავლებით, მაინც მოგიწევთ პასუხის გა... წამოდი საშტო ბიუროს. თავი, მეორე... წავი, ამა ნახოთ საშტო ბიუროს. ესო, წინია. როგორც თქვენ ნახეთ, აქციის მონაწილეები საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობაში არ შეუშვეს. ახლა მეორე შესასვლელიდან შესვლას ცდილობენ და საშტაბიუროსთან მისვლას ცდილობენ. ნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი.
ჟურნალისტი ვარ შევო. უნდა გადავიღო ხელს მიში. ვარ ნახოთ. ბატონო, ვერეთე ვარ ხალხი და ჟურნალისტი ვარ და გაშუქებაში მიში. შემატარეთ ჟურნალისტი ხატროვი და პირდაპირ დაწესებს აქვს. პირდაპირ ეთერში ვარ შემატარეთ. და ისინი დაარეგულირებ მიშევა და ვინ. ბატონო, გარეთ ვარ აკეთებს და ბატონო, შემატარეთ გარეთ შემოუშდა ჩათხევს. აგარ ჟურნალისტები თქვენ გიხარით ვის დაუკავშირებს ის რა გასულს გაქცევთ ამასთან დაკავშირებით თავი ამას ვინდა შემოსული და სადა საშტაბო ხო მაგრამ დავეკეთ მაშინ თუ და როგორ თუ საშტაბო კი ბატონო საგარი 21 ის და საიდ კი ბატონო აგერა ამას ჩამოთ მე ვეუბნები მარია მარმელა, შენ დღეს გამოვა, შენ დღეს გამოვა. ჩავთავი მასაი სპეციალისტი. აქ სამას, ჩასართავი, ნახე. შეგვიძლია ეს გათიშებს ბატონო ბეჟან ვისთან დაკავშირებას ცდილობ და რატო ახალგაზრდები შეხვდნენ მინისტრს ამ რომელიმე ოფიციალურ წარმომადგენელს ახალგაზრდებს მინისტრი და ინფორმაცია ანუ გამარჯობა მარია ვის საუბრები ლიბჯანდი ბატონალი ოპერატორი საგარეო საქმეთა სამინისტროსი არა აი ახლა მე გელაპარაკებით გესაუბრები ჟურნალისტების თვალწინ, ჩემთან ერთად, ჩემთან ერთად არიან ახალგაზრდების წარმომადგენლები, სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების. ამიტომ ოფიციალურ პირთან სურ შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომელიც ადამიანია, უკვე სექცია არის. ზასთან დაკავშირები და აქცია არის და ისინი არის. აქცია არის და მათ თვითონ არის შესაძლებელი აქცია და იციან ამის შესახებ აქცია არის ყველა ეთერით გაშუქებული არის კი ბატონო ირმა ინაშვილის და დავით კრემერის შეშეთან დაკავშირებით ფოტო გადაცილია გადამდეთ რომელი გადამდეთ მინისტრის თანაშემწესთან მარიამ ბავშვებს არ უშვებ ეს რა. სამა მიხედე, აი ეს მაინცო საჯარო სივრცეა, კაცო. რატო არ უშვებ? რატო არ უშვებ, კაცო? აქ მაინცო შეიძლება შემოშ. შემოდი. უკაცრავად პასუხისგებელი პირი შეგასახდა სამისროს წარმომადგენელი რომელი ბრანდებით რატო არ უშვებ შეგიძლიათ მიპასუხოთ თქვენ პატიცემულო უკაცრავად ვიზანება სასრულებს შეგიძლიათ მიპასუხოთ არა ერთი რასაკეთებს მათი ხუთი წარმომადგენელი გავიდეს და ჩვენი წარმომადგენელი შემოვიდეს რასაკეთებს თვითონ გასავსიო დაგავლობ
Mariam, დაბიჭირე. Азо, შემოუშვიტო, შემოუშვიტო. Азо, მოდი, მოდი გამოატარე, ვისაც უნდა შემოშვიტო, გამოატარე. აი, მორჩა. აი, მორჩა. მორჩა. გამოატარე, გამოატარე. ჩამო. გოგა, შემო, გოგა. დიო, ყველა შემო. წარმოგადგენელი ჩამო. მორჩა, აგვირეკეს, მარია. გამოაგვირეკეს, არ არის პრობლემა. აგერ ჟურნალისტებს ვეთქვი ახლა რაც ვთქვენს. აა, დავე, კანდი, კანდი. მაშინ გასულს. რა თქმა უნდა, წავედი, დავე, წავედი. ბატონო, წავედი რა? კარგი. კარგი, კარგი. გავედი. აჩო არიჩი უნდა დავიწყო. აა, ორი აი ეგო ვიჭიო. მე რა და დავიწყო. ხო. ხო. კი, აი სათმე თუ გააჩერო, თორე წამომიდა ჯერ ვერ მოძრაობა. აქციის მონაწილეებმა ახლა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობიდან ისევ მიმდებარე ტერიტორიაზე გადაინაცვლეს, გარეთ გადმოინაცვლეს მათ. აა, წარმომადგენელი ჟურნალისტების საყურადღებოდ ჩამოვა ოფიციალური წარმომადგენელი საგარეო საქმეთა სამინისტროს. ბეჟან გუნავას თქმით, როგორც ფენას მოისმინეთ. აა, საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ჩამოვა და გაესაუბრება მათ. აი მიჭერთა რატო არ უშვებენ ახლა? გიორგი, ზუშადი ხარ, ყოველთვის შენ იცის. აცხადე. საათი არა, ტიბიქსი, ტაიმექსი აი. აი ხოველო დაგიწყარო. აი დაურეკე ამო. ჩვენა გონია ისე გავატარებთ ამას. რა კარგია საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერს როგორც უნდა ისე აბუნდავს ისა რა ამერიკის ექსპერტი. ვიცე-სპიკერს. აი ესე ექცევია როგორც ჩვენ ვიცე-სპიკერს მოექცნენ. ესე ექცევია ქართულ სახელმწიფოს და ეს დამოკიდებულება ქართულ სახელმწიფოსთან ამერიკელებს რა. რა კარგია შენი ჭირიმე ვიცე-სპიკერ go out. ბატონ ბეჟარ, ვინ გითხრათ რომ ჩამოვიდოდა თქვენთან შეხვედრაზე? ვისაც მე დავრეკე თანაშემწესთან, ოფიციალურ თანაშემწესთან უშუალო მინისტრის, რომელიც დამიკავშირდა და მითხრა რომ ოფიციალური წარმომადგენელი ჩამოვა და დაგველაპარაკება ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიში რა ერთ. ამდე ხანში ხო არ უცნაური. მიგალოდებით ახლა ჩვენ სარძგეჩქარება მაინც დამეანს. ვარ მოსული რომ არამედ დღეს, არამედ თვეების განმავლობაში ვაპროტესტო თუ სასურველ შედეგს არ მივახცე. იმიტომ რომ ეს ქართულ სახელმწიფოს ჭირდება და ქართულ სახელმწიფოს ღირსებას ჭირდება. ამას. მე შევახსენე პალიტრანიუსის Facebook გაყურებელს, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, სადაც შეკრებილნი არიან პატრიოტ ალიანსის წევრები და ასევე პატრიოტ ალიანსის ახალგაზრდული ფრთის საქართველოს პატრიოტების წევრები, რომლებიც 10 სექტემბერს მომხდარ ინციდენტს აპროტესტებენ. 10 სექტემბერს სასტუმრო რუმსში საერთაშორისო ღონისძიებაზე ირმაინაშვილსა და აშშ-ის სახელმწიფო დივნის ყოფილ თანაშემწეს დევიდ კრამერს შორის მცირე ინციდენტი მოხდა. ცირე ინციდენტი მოხდა. ირმაინაშვილს არ აძლევდნენ ღონისძიებაზე დასწრების საშუალებას, თუმცა ის მაინც დაესწრო ღონისძიებას, თუმცა ობიექტივის ჟურნალისტი მას კონფერენციის სხდომად დარბაზი დაატოვებინეს. აქ ადგილი ჰქონდა მცირე ინციდენტს რამდენიმე წუთის წინ. თავდაპირველად ყველაფერი დაიწყო იმით, რომ აქციის მონაწილეებმა გზის გადაკეტვა სცადეს, რისი საშუალებაც პოლიციამ არ მისცა. შემდგომ უკვე მათ გადაწყვიტეს, რომ შიგნით შენობაში შესულიყვნენ, საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობაში და თქვენ არ ეგავთ უფლება. თავარი შესასვლელიდან ასევე არ მისცა პოლიციამ მათ შესვლის საშუალება. შემდგომ კი მათ უკვე გადაწყვიტეს, რომ მეორე შესასვლელიდან შესულიყვნენ და ისინი შევიდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობაში.
პატრიოტ ალიანსის წევრი ბეჟანგუნავა ასევე დაუკავშირდა საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს და მას უთხრეს რომ ის ჩამოვიდოდა და გაესაუბრებოდა მათ. ისინი მოითხოვენ რომ დევიდ კრამერის პერსონა ნონ გრატად იყოს გამოცხადებული და შესაბამის რეაგირებას ელოდებიან საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან. იღებს. ვიცი ერთი წუთი არ გამეთიშო ერთი წამით. სამინისტროს თან სადა სამწუთებში პატრიოტთა ალიანსის წევრები მართავენ აქციას, ისე იგი დევიდ კრამერის შეხვედრის სახელმწიფოს დივნის ყოფილი თანაშემწის პერსონალს რამდენიმე თვეში სწორედ პატრიოტთა ალიანსის ლიდერს ირვაინეშვილსა და კრამერ შორის თბილისში სასტუმრო რუმში მიმდინარე კონფერენციაზე მოხდა შელაპარაკება, სადაც ირვაინეშვილი ითხოვდა სიტყვით გამოსვლას. აქციის მონაწილეები ხა ისინი ეთხოვნა ჩვენს ვითხოვდა ზოგადად საზოგადოება ეთხოვს რომ შესაბამისი რეაგირება მოხდეს პირველი დიპლომატის მხრიდან საქართველოს რომელსაც ეს საკითხი არ შეუფასებია ჩვენი მოთხოვნა გახლავთ რომ კრამერი გამოცხადდეს საქართველოსი პერსონა ნონ გრატად ამ საკითხთან დაკავშირებით და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ აქცია გვექნება ამერიკის საელჩოს ელჩოსთან მინდა ეს დავაანონსო თქვენი ინტერესის მოშოვებით 15-ში კვირას 16 საათზე ეს კი ველოდებით უკვე ნახევარი საათია რაღაც 15 წუთი გავიდა და ჩვენ ველოდებით შესაბამისად უფლებამოსილების პირის ჩამოსვლას საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ჩვენ გადავწევთ ჩვენს მოთხოვნებს და გვაინტერესებს მათი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით ნებისმიერი თავმომწონი დემოკრატიული ქვეყანას ფიქსირად ექნებოდა შეფასებული მიცემა ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი ქვეყნის პირველი დიპლომატის პოზიცია საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა მის მიერაც არის დაქირავებული ზოგადად საქართველოს მთავრობა გააჩნია პოზიცია ერთიანი უმრავლესობას რომ ეს საკითხი არ შეიძლება დარჩეს შეფასების გარეშე გვაინტერესებს თუ ეს მოხდა გავრილოვის შემთხვევაში ეს აუცილებლად უნდა მოხდეს კრამერის შემთხვევაში არა რუსულ იმპერიალიზმს არა ამერიკულ კოლონიალიზმს ჩვენ არა ვართ მონო საქართველოს არის ქართულები კიდევ ერთხელ საქართველოს კრამერთან დაკავშირებით ატომი ხო პერსონა ნონ გრატად გამოცხადდეს აი მე მინდა საპირისპირო შეკითხვა დაგისვა საპირისპირო მოგეწონა თქვენ კრამერის აქცია რომელიც პირდაპირ რო თარგმნოთ ხო ქართულად აძევებდა საქართველოს მიწეს პიტერს და ხელით ეხებოდა და უხეშად იქცეოდა აი ძალიან დიდი პროტესტი გამოხატა ამ საქართველოს
მოქალაქეებში ის რომ ჩვენ საქართველოს ნაწილი ფილტრობს ნატოში შევიდეთ რაფორმით შევიდეთ ეს სხვა საკითხი ეს დებატების დემოკრატიის ნაწილი არის ქართულის ხოლო თვითონ ქცევას დამოკიდებულებას არ შეიძლება ასე გორმაგი სტანდარტებით ხელმძღვანელონ თუნდაც ჩვენმა მოწინააღმდეგე პოლიტიკურმა ორგანიზაციებმა იგივე ევროპულმა საქართველოს და ნაციონალურმა მოძრაობამ და თუნდაც ქართულმა ოცნებამ გავრილოთან დაკავშირებით ჩვენი მხრიდანაც იყო ადეკვატური შეფასება ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან ეხლა ჩვენ მოვითხოვთ ზოგადად სრულიად ქართული პოლიტიკური სპექტრისგან და იგივე პირველი დიპლომატიდან და საქართველოს საქმეთა სამინისტროს მხრიდან ადეკვატურ შეფასებას ჩვენ მივახცევთ იმას ჩვენი პროტესტის შედეგად თუ არ იქნება ადეკვატური შეფასება რომ პერსონა ნონ გრანტად გამოცხადდეს თუ არ გამოცხადდება თუ კი მოთხოვნა არ დაგეკეთება მოითხოვს ქუჩაში გამოვა 10000ობით ადამიანი და შეიძლება 100000ობით ადამიანი და ჩვენ მოვითხოვთ რომ გამოცხადდეს და ისინი იზოლებული იქნებიან რომ გამოაცხადონ და არა მარტო ამ საკითხთან დაკავშირებით სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც მთელი აქციების ციკლი იწყება, ციკლი იწყება უშუალოდ ბოკერიების გასამართლებასთან დაკავშირებით, იმ რეზოლუციის მიღებასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ არის მიღებული და თავის დროზე ეს რეზოლუცია რომ მიღებული იყო, დღეს ამ პრობლემების წინაშე ჩვენი ქვეყანა არ იქნებოდა. ამიტომ უამრავი საკითხი არის, რაც საქართველოს პატრიოტთა ალიანსს გააჩნია ეს შეერდება იმ აქციებზე, რომელსაც მრავალათასიან აქციებზე, რომელსაც საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ატარებს და ეს გაშერდება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან აქციაზე, რომელიც ჩატარდება 14-16 საათზე პირას. ბატონო, ხო, დაი. როგორც ხედავთ აქცია ესე მიმდინარეობს საქართველოს საქმეთა სამინისტროსთან და მე მაგრამ მე მინდა შეხვედრა მათთან ჟურნალისტებთან ერთად განსაკუთრებით იმ ჟურნალისტთან რომელსაც არც ერთმა თქვენთანმა სოლიდარობა არ გამოუცხადა და რომელსაც ძალიან უხეშად მოექცნენ იმ ჟურნალისტთან ერთად და თქვენთან ყოველ თქვენთანგანთან ერთად მინდა შევიდე მე მგონი გასამალი აქ არაფერი არ არის და ხო ჩემთან ერთად წამოგზანდე და აგრეთვე ჩემი თხოვნა იქნება რომ ეს არის სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლები აქ ახალგაზრდა პატრიოტები და მინდა რომ აქედანაც რამოდენიმე ადამიანი შემოვიდეს. აი ეს არის ჩემი თხოვნა და უთხარი. სამი ადამიანი ახალგაზრდებიდან და პლუს ჟურნალისტები. ჩვენც არის საშუალება. არა, მე მინდა რომ თქვენ ყველანი ერთად, იმიტომ ჩვენთვის ყველაფერი არის საჯარო. ჩვენთვის საშუალება. გასაგებია, საშუალე არის ჩვენ. ჩვენ არ არის და ეს არის ჩემი თხოვნა, ეხლა და მოთხოვნა თქვენ მოისმენთ ახლა პატრიოტ ალიანსის ერთ-ერთი ლიდერის ბეჟან გუნავას განცხადება რომ საშვი არის დაშვებული მხოლოდ მასზე თუმცა ის მოითხოვს რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს ჟურნალისტების თანდასწრებით შეხვდეს და ასევე ახალგაზრდა პატრიოტების მათი ახალგაზრდული მოძრაობის ახალგაზრდა პატრიოტების წარმომადგენლების თანდასწრებით შესაბამისი პროცედურული საკითხების როგორებას ითხოვს პატრიოტთა ალიანსის ლიდერი. ასევე ვისმენდით, რომ პატრიოტთა ალიანსი აპირებს მრავალათასიანი როგორც თავად ამბობენ, მრავალათასიანი. ნინ. ეხა ლაივში მდებარეობთ. კამერი არ გამოცხადება პერსონალურ გზად და ასევე ცხადებები რომ მათ აქ სპონსორები ანუ ეს კადრები რო შეგვასწილოს და რაღაც საშურა უნდა და რაღაცა ეგენი მიეც და პატარა მოთხოვნა რაღაცა მე პალიტრა ნიუსის Facebook მაყურებელს დროებით ვემშვიდობები და მოვლენების განვითარებასთან ერთად ჩვენ მაშინვე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ ყველაფერს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან განვითარებული მოვლენების შესახებ